Паризден дроебит дабрунебулма Анри Басилаям бавшобис мекопертан мхатура Леван Чичинадзестан ертат гамопене моацхо. Картоли хеловани укве 6 целия Паризчи цхоровс боло ори твия ист пилиши имкопеба. Акве шекуна серия гамлелеби, ромелиц галерея цхраши гамоипина. Акс туара Анри Басилаяс мусикес да мсахиобобис мимарт носталгия да ра сакмианобс картоли хеловани Паризчи нахат чуан сиужети. Президент дроебит дабрунебули Анри Басилая да миси бавшобис мегобари Леван Чичинадзе. Мати намушевреби ერთ სივრცეში და ერთმანეთის გვერდით გამოიფინა. Леван Чичинадзес და Анри Басилаяс დღეს ნამდვილად დიდი ისეთი შემოქმედებითი ზეიმია. ძალიან ჯაზური კოლაჟებია. იმდენად ახლოსაა მუსიკასთან. მე მაგალითად ეს მახსენებს ჩიკორეას ერთ-ერთ კონცერტს Friends. Ერთობლივი გამოფენის იდეა ანრის მას შემდეგ გაუჩნდა, რაც ლევანის სახელოსნოში ორი თვე იმუშავა და ნახატების საჭირო რაოდენობა დააგროვა. სერიას გამვლელები დაარქვა. ყველა გამვლელები ვართ და გავლით ვართ აქ. დაახლოებით ეს იყო ესე ორი სიტყვით რო გითხრათ და დანიშნეს ნახატები იტყვია. Коллажор перцерас, რომელშიც როგორც მასალა აქტიურადაა გამოყენებული რუკები, ლევან ჭიჭინაძის ნამუშევრებთან საერთო ბევრი არაფერი აქვს. ლევანი ამბობს, რომ მეგობრები ერთმანეთს მხოლოდ ფერის განცდის დონეზე გვანან, თუმცა ანრი მერთობლივი გამოფენის მოწყობაზე მაინც დაიყოლია. ანრი მითხრა, რომ მოდი გამოფენა გავაკეთოთ. ეს უთხარი, მოდი გავაკეთოთ და დავწყვეტეთ და გავაკეთეთ. Леванс Анри 14 წლიდან ახსოვს. ერთდროს პოპულარული და მოდური ანრი ხან ბას-გიტარისტი იყო და ხან მომღერალი. ბავშვობიდან ხატავდა, თუმცა აკადემიის ნაცვლად რატომღაც თეატრალურ ინსტიტუტში ჩააბარა. მსახიობობა არც კი უცდია. უკვე 6 წელია ოჯახთან ერთად პარიზში ცხოვრობს და ამბობს, რომ მისი ერთადერთი პროფესია მხატვრობაა. ამ საქმით ინახავს თავს, ესე ვთქვათ, ნუ გამოშევრებს ყიდის იქ და ალბათ არის გარკვეული წრე ადამიანების, ვინც ყიდულობენ ანრის ნახატებს და აგროვებენ. მუსიკის და მსახიობობის მიმართ ნოსტალგია ზოგჯერ მაინც ახსენებს თავს. არაფერზე არ ვნანობ ხოლმე საერთ სიმართლე რო ვთქვა, მაგრამ კი რამე კარგ სპექტაკლს რო ნახავ ან ფილმს ან რაღაცა გასაგებია მაქ ის. ნე. და მუსიკას რო ხარ ხოლმე? მუსიკას არათუ უარი არ მithკავს. მე რატო ორი არ მithkos ჩემი შვილები მუსიკით არიან დაკავებულები და მათთან ერთად ხშირად უკრავ ხოლმე. 4 შვილი და ორი პარიზში ანრისთან ერთად ცხოვრობს. ძალიან მოსწონთ. თვლიან რომ ძალიან მაგარი მხატვარია.